მოგესალმებით. დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა თეთრი ორშაბათის რადიო ეთერშია. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა შეეხებოდა სკრინინგს. უშუალოდ ეს არის მსხვილი ნაწლავის სიმსივნეები და დღევანდელი ჩვენი სტუმრები იყო ორი კარგი ექიმი, ბატონი ლაშასილოგავა კლინიკა ახალი სიცოცხლის პოკლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი, ზოგადი ლაპარასკოპული ქირურგი, ონკოქირურგი, ენდოსკოპისტი, ძალიან ვრცელი თანამდებობები გაქვთ ბატონ ლაშა, და ქალბატონი ირინა ელიავა კლინიკა ახალი სიცოცხლის კლინიკური ონკოლოგი. მინდა გითხრათ, რომ ონკოლოგიური დაავადებების და არა მხოლოდ ონკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტირება ადრეულ ეტაპზე იძლევა რეალურ საშუალებას ასეთი პაციენტების გადარჩენის, მორჩენის, სიცოცხლის ხანგრძლივობის გაზრდის და რაც შეიძლება მინიმალური რაოდენობით ჩარევის მისჯანმრთელობაში, ეს არის ქირურგიული ჩარევა, ეს იქნება ქიმიოთერაპია, სხეული თერაპია თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმისათვის, რომ გადავირჩინოთ თავი და გადავარჩინოთ ჩვენი მეგობრები, ახლობლები, ნათესავები და ასე შემდეგ, ამისათვის აუცილებელია, რომ გაიზარდოს ცნობადობა ზოგადად ონკოლოგიური დაავადებების სკრინინგის შესახებ. ვისაუბრეთ, რომ სკრინინგ ცენტრები უამრავი არსებობს საქართველოში და არა მხოლოდ თბილისში, მთელ საქართველოში და ფარავს ის მთელი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიას, და არსებობს კლინიკები, სადაც უშუალოდ კლინიკაშივია განთავსებული სკრინინგ ცენტრი, სადაც შესაძლებელია, რომ არა მხოლოდ პირველადი დიაგნოსტირება, არამედ შემდგომი უფრო ღრმა კვლევები, რასაც ითვალისწინებს ზოგადად ონკოლოგიური დაავადება, თავისი ძალიან ნატიფი, ასე ვთქვათ, რადიოლოგიური კვლევებიდან მოყოლებული ქირურგიული ჩარევით, სხეული თერაპიით და ასე შემდეგ შესაძლებელია ერთ სივრცეში გაკეთდეს. თუ შეიძლება, ბატონ ლაშა და ქალბატონო ირინა, ორიოდეს სიტყვით კიდევ ერთხელ რო შევახსენოთ ჩვენ მსმენელს, რა პაციენტები, რა საკვირვი ჯგუფით, რა რისკ ფაქტორებით უნდა მოხვდნენ აუცილებლად სკრინინგ ცენტრში იმისათვის, რომ დავიცვათ მათი სიცოცხლე შორსწასული სიმსივნეების გვიან ეტაპზე დიაგნოსტირებისგან. კი ბატონო. მოკლედ, ვინაიდან ძუძუ სკრინინგი გახდა ძალიან ეფექტური და ძალიან ბევრი ქალბატონის სიცოცხლე გადაარჩინა, ამიტომაც სკიბოს პრევენციის ყველაზე მნიშვნელოვან გზად დარჩა ისევ და ისევ სკრინინგი. ჩვენს კლინიკაში ფუნქციონირებს კლინიკა ახალ სიცოცხლეში მსხვილი ნაწლავი სკიბოს სკრინინგი, ძუძუ სკრინინგი, პროსტატის სკრინინგი, ამიტომ ის ჩვენი ძალიან ძვირფასი მნიშვნელოვანი სიტყვები, რომ კიბო განაჩენი არ არის, არის სკრინინგი სამსახურება და აუცილებელია მოიმატოს ცნობადობა მოსახლეობაში სკრინინგის შესახებ, რომ მეტმა ადამიანმა მიმართოს სკრინინგს, რაც რეალურად მართლა გადარჩენის გზას. და აუცილებელია გვახსოვდეს, რომ არსებობს ადამიანების კატეგორია, რომელ კატეგორიაშიც განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა მოექცეს თავის ჯანმრთელობას. ეს არის ის ოჯახური ანამნეზი, რომელიც გულისხმობს მსგავსი სიმსივნეების არსებობას. და თქვენ ჩვენს წინაჩართვაში ისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ რა გარდა გენეტიკური დატვირთვისა, რა კატეგორია ადამიანების მა უნდა ჩაიტარონ წელიწადში ერთხელ მაინც მსგავსი კვლევა, იმისათვის, რომ თავი დაიცვან მომავალი გართულებებისგან. ბატონ ლაშა, თქვენ გვითხარით, რა მიღწევები აქვს თქვენ კლინიკას და რა შეუძლია შეთავაზოს ადამიანებს, იმ ადამიანებს, ვინც მივლიან მათთან სკრინინგზე? კი ბატონო, მინიმალობა. ქირურგის ეროვნული ცენტრი კლინიკა ახალ სიცოცხლეს აღჭურულია, წინა ემაზე ვისაუბრე, და აღჭურულია ბოლო თაობის ციფრული ოლიმპუსის თაობის EVX-X1 სერია 1500 მოდელის ციფრული ენდოსკოპით, რომელიც არის ახალი გამოძახება ამ ენდოსკოპიურ მიმართულებით, რომელსაც გააჩნია ძალიან ბევრი უპირატესობები თავისი ახალი ფუნქციებით, დამატებული ფუნქციებით. ჩვენს კლინიკაში ასევე არის მაგნიტურ რეზონანსული კვლევა, 3 ტესლიანი მაგნიტური რეზონანსული კვლევა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დიაგნოსტიკის, კოლორექტული სიმსივნეების დიაგნოსტიკის დროს ძალიან მნიშვნელოვანია ლიმფური სისტემის შეფასებისათვის. და რაც მნიშვნელოვანია, ეს ყველაფერი, კოლორექტული სკრინინგი, აბსოლუტურად უფასოდ არის ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვის და ტარდება ზოგადი გაუტკივარები, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტორიც, იმიტომ რომ ანესთეზიით ტარდება, იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს ენდოსკოპია, კოლონოსკოპია, არა ეს მარტივი საკმაოდ პროცედურა და აბსოლუტურად
ზოგადი ანესთეზიის ქვეშ ტარდება აბსოლუტურად უმტკივნეულოდ. ყველა სკრინინგზე მისულ ადამიანს ეკუთვნის აისე ანესთეზია. ყველა სკრინინგზე მისულ პაციენტს აბსოლუტურად უფასოდ შეუძლია ჩაიტაროს ზოგადი ანესთეზიით ეს ენდოსკოპიური კვლევა, ანუ კოლონოსკოპია წოდებული კვლევა. და თუ თქვენ ხართ 50-დან 70 წლამდე საღლობა და განეკუთვნებით რისკის ჯგუფს მომართით. თუ არ ხართ კიდევ 50-დან 70-მდე, მაინც მოგმართით ჩვენს კლინიკას ყოველგვარი უნიშნელობის ჩივილების თუ იქნება ის სიმპტომები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, უნიშნელოდ ტკივილი მუცლის არეში, გამოხატული ყურყური, მეტეორიზმი, ასე შემდეგ და საწინდარია ხო ადრეულ ეტაპზე დადგენილი ნებისმიერი დაავადება, როგორც ირინექიმა თქვა, ესე განაჩენი არ არის. მართალია, განაჩენი ნამდვილად არ არის. მე მინდა დაგემშვიდობოთ, მე კიდევ ერთი ჩართვა მექნება ჩვენს ოდელთან, გისურვოთ ჯანმრთელობა და წარმატება თქვენ საქმეში. უნდა ჩვენს მოსახლეობას შევახსენო, რამდენად მნიშვნელოვანია სკრინინგის ჩატარება თავის გადასარჩენად. გემშვიდობებით. ჯანმრთელობას გისურვოთ. დიდი მადლობა მოგწონთ.